ხაში გასეირნება გადაწყვეტეთ. გვიყვარს ხედიანი. სულ თავ გადასავლებს ვეძებთ ხოლმე. იმ დღეს ამინდმა ძალიან შეგვაშინა. წამოსვლა გადაწყვეტეთ, მაგრამ ძლიერი წვიმა წამოვიდა და სადღაც ხევში ჩავრჩით. ტელეფონი არ იჭერდა და სოფელიც შორს იყო ჩვენგან. უეცრად ფილმებში როგორც ხდება ხოლმე კეთილი კაცი გამოჩნდა. მეტყევე იყო. პატარა თბილ ქოხში ცხოვრობდა. ჩვენი სტუმრობა ძალიან გაუხარდა და კარგადაც გვიმას პრინზლა. ერთ-ერთი საუკეთესო თავგადასავალი იყო. წამოსვლა აღარ გვინდოდა. შენი ცხოვრების ისტორია. სედაზენი. აბარა.